საღამო მშვიდობისა, მოგესალმები ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო. კვირას 22 საათსა და 30 წუთზე. ანუ მე რო პახმელიაზე ვარ, ეგეთები არიან გურჯანელები. მომკლავე კაცო, ქვეყანა საძმა კაცო. ანეკდოტების შოუ. მიმაში ყველაფერი მაკადრაო ესე ისე და ეს უყურებს უყურებს და გაჩერი დაეთო რა მამადგან ერწყვი ერთ-ერთი გამოზული ვისაც ხონდა სასახლეს მოასმენს და მეორე ზეცახის რომ მოდიო რა მივარდებაო და იქნება გამომართვაო და ესეც უცებ გავარდა და მიაწოდა და აიდოს ხო პატარა გოგონა პატარა მწმინდა პატარა სამინდა ანეკდოტების შოუ 22 საათსა და 30 წუთზე